ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგეენკომ GMP ნაციონალური ინსპექტორების სერტიფიკატები გადასცა. სამეტაპიანი სწავლების შედეგებიდან გამომდინარე გამოვლინდა ხუთი პირი, რომლებიც გახდნენ GMP ნაციონალური ინსპექტორები. მათ 2019 წლის 1 ივლისიდან ექნებათ უფლებამოსილება შეამოწმონ ადგილობრივი ფარმაცევტული წარმოება, გასცენ შესაბამისი რეკომენდაციები და მიანიჭონ GMP ხარისხის დამადასტურებელი სერტიფიკატი. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ კონკურსის წესით შერჩეულმა კანდიდატებმა გადამზადების კურსი დანიაში კომპანია ფარმაკონში გაიარეს. ფარმაცევტული პროდუქციის უფრო მარტივად რო ვთქვათ, წამლების მაღალი ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი გადამწყვეტი მომენტი იმისათვის, რომ შესაძლებელი იყოს შედარებით იაფი, მაგრამ მაღალ ხარისხიანი მედიკამენტების მიწოდება მოსახლეობისათვის. იდეათ რამდენადაც საქართველოში მედიკამენტების ხარისხის კონტროლი მხოლოდ ნაწილობრივ ხორციელდებოდა, კერძოდ მისი ლაბორატორიული და არჩევითი კონტროლი, ხოლო წარმოების ფაზა რეალურად საერთაშორისო სტანდარტით არ ფასდებოდა, ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ ეს ნაბიჯი გადაგვედგა და საერთაშორისო სტანდარტი, რომლის აბრევიატურაც არის GMP, ანუ კარგი წარმოების პრაქტიკა, დაგვენერგა ადგილობრივ წარმოებაში, რაც შესაძლებელი გახდა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ხარდაჭერით და დღეს უკვე ყავს მომზადებული ადამიანები, რომლებსაც ძალუძთ ამ ინსპექტირების ჩატარება.